რომელი შობს დიდხანს იცხოვრო თუ ჩქარა თქვა თუ რამე გაქვს სათქმელი და სხლებს დაუთმო ადგილი. Საუკუნის ბოლოს გადაშლიან ამ წიგნს, დაახლოებით მაინც იგრძნობენ, თუ როგორი იყო მეფე ირაკლი პირველი, თავისი შიშებით, ნევროზებით, სიყვარულით. Რას ფიქრობდა ეს ადამიანი, რომელიც ისეთ სიმღერებს წერდა, რომლებიც მეოცე საუკუნის ბოლოს და 21-ის დასაწყისში ბევრს მოსწონდა. Საუკუნის ბოლოს კი ეს კომპოზიციები ქართული როკ-ენ-როლის კლასიკად ჩაითვლება და იქნებ ეს წიგნც კლასიკად იქცეს. მთავარია არც მე და არც თქვენ არ დაგვეზაროს წერა და კითხვა, რადგან ამ წიგნს მიზანი, როგორც უკვე მიხვდით, თითქმის არ აქვს. ის ზუსტად ისე იწერება, როგორც იწერება ჩემი დღეები. შენი ცხოვრება ჩემი დღე. ძალიან მიყვარს ეს ადგილი, იმიტომ რომ სწორედ აქ მუშაობდა ირაკლი მშვიდ სურვაზე. ეს წიგნი ფაქტიურად ირაკლის ცხოვრების ბოლო ერთი წლის განმავლობაში დაიწერა. ეს ზაფხული, როდესაც მე, პატარა ნანა და ირაკლი აქ ამოვედით, იყო ამ წიგნისთვის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ როგორც ხედავთ, აქედან არის ძალიან კარგი ხედი თბილისზე. ხშირად არის ხოლმე რაღაცნაირი ნისლი და ეს მისტიურობა ზენს ამ ადგილს და ეს ყველაფერი აისახება ამ წიგნშიც. ბავშვი როგორც კი დაიძინებდა, გამოვდიოდი და უკვე ახალ გამოცემულ შვიდ სურვას, როგორც იქით ირაკლის გარდაცვალების მერე გამოიცა ხო ეს წიგნი, კითხულობდი ხოლმე და არანაირი არც მარტოობის გრძნობა, არც მოწყენილობის არ მქონდა, პირიქით ვიყავი ზესავსე ძალიან ბევრი პოზიტიური ემოციით და როგორც წიგნშია თქვენ, ვინც კითხულობთ ამ წიგნს, მე თქვენთან ერთად ცდილობ კითხულობ, ზუსტად ეგ განცდა მქონდა. სისავსის, ბედნიერების და არც ერთი წუთი მარტოობის. ამიტომ ჩემთვის ძალიან, რა ვიცი, ისე ძაფრ ემოციებთან არის დაკავშირებული საერთოდ აქ ამოსვლა. შვიდად ვცურა აქ. საყვარელო ფატიმა, ძალიან მომენატრე. აქ სულ წვიმს და წყალდიდობა. მე, შენი ერთგული მეგობარი და ყოფილი ქმარი, ვცდილობ გავწელო დრო და შევინარჩუნო სული ხორცში. არ დავკარგო რწმენა და გავაგრძელო რბოლა, ადამიანების თვალებში ჩახედვა, ისტერიული გადაადგილება სივრცეში, რომელსაც ვიდეო და ფოტოკრეტინები ისტორიას დაარქმევენ. ერთი დასკვნა გამოვიტან, თუ მართლა ბედნიერი გინდა იყო, არ უნდა ატეხო ბრძოლა ბედნიერებისთვის. მოკლედ, ბრძოლა არ ღირს. ჩემში კი ის ხდება, რომ თანდათან ვთავისუფლდები პარიზული განავლისგან და ლონდონური თვივსები, რომელიც, როგორც ამბობენ, უფრო მსუბუქია და უკეთ ტივტივებს. ასე რომ, ცურვა გამიადულდება.
Ცდილობ ერთხელ და სამუდამოდ აბსოლუტურად გავიაზრო ის თურის გაკეთებას ვაპირებ. გთხო, მოატყუე ხალხი, ყველას უთხარი, რომ სული ჩემი ალახს ეკუთვნოდა. ამით ყველას კეთილ განაწყობ. ჭეშმარიტი ქაბულელი ქრივის სახელით მოსილი ივლი მთელი სიცოცხლე. სინამდვილეში კი იცოდე, რომ ერთადერთი, ვინ წოდეს მემყვარებია და ვისიც მწამს, შენ და პატარა ქალიშვილი ხარ. Ცურვა ორ მთავარ პერსონაჟზე, მეფეზე და რუმიზე მოგვითხრობს. მათი ცხოვრება პარალელურად ვითარდება. ისინი ერთმანეთის ალტერ-ეგოები არიან. მათი ბედისწერა თითქოს გადაჯაჭულია და ერთი ადამიანის ორი ბუნების გამოხატულებაა. ერთი მშენებელი საწყისია, მეორე დამანგრეველი. ერთის შესახებ ვიცით, რომ ესაა ირაკლი ჩარკვიანი, მეფე. Მეორე შუა საუკუნეების სუფიას, ფილოსოფოსის და პოეტის რუმის ინკარნაცია. მოქმედება ორ სივრცეში, მატერიალურ და ზემატერიალურ განზომილებებში ვითარდება. თუკი მატერიალურ სივრცეში რომანის ისტორიულ ბიოგრაფიული ნაწილია გაშლილი, რომანში წარმოდგენილ სხვა განზომილებაში ბოროტსალებს სამყაროს წინააღმდეგ შეთქმულების მოწყობა აქვთ ჩაფიქრებული. შეთქმულების ერთ-ერთი მონაწილია ლენინი, რომლის ინკარნაციასაც რომანში, ასევე ბოროტი ძალის, ქოსა რობოტის, ფონ კლაინის სახეში ხვდებით. ვიცოდი, რომ პოლიტიკაში არ ჩავერეოდი, თუმცა ისიც ვიცოდი, რომ პოლიტიკა ჩაერეოდა ჩემს ცხოვრებაში. ირაკლი ჩარკვიანის ეს რომანი ახსარება ჩვენი დროის ერთგვარი ქრონიკაცაა, სადაც არაერთი ნაკლებად ცნობილი ფაქტია შესული უახლოესი პერიოდის ქართული პოლიტიკური ცხოვრებიდან. არის სექსუალური სცენაც, რომელიც რომანის თავდაპირველ ვერსიაში იყო, ოღონდ წიგნში არ შესულა. რუხსივრცეში უშველებელი ლოგინიკას, რომელსაც ორგულწვანა. ფატიმა ბალიშს ეკრობა და კლაინის არწივისებურ პროფილს აკვირდება. ბევრი დრო ახსენდება, თუმცა არასდროს ყოფილა გამოგუძება ასეთი ჩუმი, გამოფიტული და უსიცოცხლო. ტელეფონის უწყვეტი ზარი არგვეს ოთახში ჩამოწოლილ სიჩუმეს. ამ შავბლოკლეტში ირაკლი მუშაობდა თავის რომანზე „შვიდი ცურვა“ და პირველადი ჩანაწერები გაკეთებულია სწორედ აქ, სხვადასხვა ფერის ფლომასტერით სხვათა შორის. აქ არის შესული სცენა ფატიმასა და ფონ კლაინას შორის დიალოგი, რომელიც საბოლოო ჯამში რომანში არ შევიდა. იმდენად გულახდილი ეროტიული სცენა იყო, რომ ზედმეტ ყურადღებას გადაიტანდა საკუთარ თავზე და დაზარალდებოდა მთლიანი ტექსტი ამის გამო. შევეცადეთ ფილმში მინიშნება მაინც გაგვეკეთებინა იმაზე, თუ რა ურთიერთობა ჰქონდათ ფატიმასა და ფონ კლაინას. ხომ ხედავ, უცებ ყველა სურვილი აგისრული. მილიონერი ქალი ხარ. მე კი სულ რამოდენიმე წინადადებას გთხოვ ამ საფასურად. თან მუცელზე დაწექი. კარგი. და სად? წყეულ დისკოზე. რატომ წყეულ? ასე ქვია იმ დისკოტეკას. ა, მახსოვს კაბა რომ გიყიდე. ხო, ნილთან. გადმოტრიალდი. თუ გადავტრიალდი. ხო, გადატრიალდი. მალე ჭეშმარიტი პოეზია სწორედ სიკვდილი გახდება და ქანდაკებებს მათ დაუდგავენ, ვინც თავისთან ერთად რამდენიმე ათასეულ ან სულაც მილიონ კაცს გაიყოლებს.
ხელოვნება 1000 წლეულების მანძილზე ცდილობდა სიტყვებით მოეხტინაზე გავლენ ადამიანებს. Მაგრამ როცა სიტყვებმა თავიანთი შესაძლებლობები ამოწურეს, ფერებთან და მუსიკალურ ბგერებთან ერთად, ხელოვნებამ ზემოქმედების სხვა ფორმატი აირჩია. Ანუ პირდაპირი მოქმედება. Romanshi, destrucțiul lizalis gansahiereba, Lenini, rumi sarcunepsro, tuit prinavi sapet keba, auțile belia. Și am ce unihar, dar sic nilam de tisak pe gauș ca sa ketebeli. Și am ciuta, tuit prinam și imcopebi, sa dați ora zemetia de miani. Și am gverdit, mezobel sa vardă za citeli radio mimrebia, Romanshi zbombia ce am montajebuli, și nisunda apetco. Tkva Leninma, dar rumi stvalip și ceahed. Rumi Londonში არ დაბადებულა, მაგრამ თავის თავს ინგლისელ მუსლიმს ეძახის. Არსებობის საზრისზე დაფიქრებას ის ტრაგიკულ გადაწყვეტილებამდე მიყავს. Oxford დამთავრებული ინტელექტუალი დოსტოევსკის რასკოლნიკოვივით ახალ თეორიას შეიმუშავებს. Ის ახალ ზარათუსტრას ემსგავსება, რომელიც ბოროტების და სიკეთის მიღმაა. Რომანშიც ბოლომდე იმას ვარკვევთ, აამუშავებს თუ არა რუმი დეტონატორს, გახდება თუ არა ის ტერორისტი. Მაგრამ ყველაზე კრიტიკულ წამს რუმის წინ თვითფრინავში აღმოჩნდება ულამაზესი ბავშვი, რომელიც სინამდვილეში პოეტ რუმის სულიერი წინამძღოლის, შამს ალ-დინის ინკარნაციაა. Შამს ალ-დინის, რომელიც შუა საუკუნეებში მოღვაწეობდა და ერთ-ერთი ვერსიით რუმის სულიერი სიახლოვის გამო ეჭვიანობის ნიადაგზე მისმა სხვა მოწაფეებმა მოკლეს. Ირაკლის რომანი თავისი სიურეალისტური ესთეტიკით თითქოს საბჭოთა სინამდვილიდან გაქცევაზეც მიანიშნებს. თავისი პერსონაჟების ტელეპორტაციებით და განზომილებების ცვლით უნებურად კოტე მიქაბერიძის ფილმს „ჩემი ბებია“ მოგვაგონებს. აუში მაშინა. Აქ სამი განზომილება: ხატრული კინო, თოჯინების და ნახატი ანიმაცია ერთდროულადაა წარმოდგენილი. Ამით თითქოს ბუნებრივ კავშირს აღადგენს ქართული კულტურის ევროპული ორიენტაციის მქონე წარსულთან. Წარსულთან, რომელიც 1980-იან წლებში ავანგარდისტული მიმდინარეობების აკრძალვაში და სოციალიზმის დამკვიდრებაში გამოიხატა. Ამავე დროს მშვიდი ცურვა ცნობიერების ნაკადის პრინციპით დაწერილი რომანია, სადაც სინამდვილე პერიოდულად ნაღმებივით ამოდის ზედაპირზე. მშვიდი ცურვის არამატერიალურ განზომილებაში წარმოდგენილია სამყარო, სადაც ბოროტების ემისრების წყალობით სიცოცხლეზე კონტროლია დაწესებული. Აქ ყველა 44 წელი ცოცხლობს. Კვლელობა და თვითმკვლელობა წახალისებულია, რაც გამართლებულია იმ ლოგიკით, რომ ისინი კეთილს ჩადიან. რადგანაც მატერიალური სამყარო სინამდვილეში წარმავალია, დამარადისობა მხოლოდ სხვა განზომილებაში გადასვლით არის შესაძლებელი. Რაც უფრო ვიზრდებოდი, მით უფრო ვერ ხვდებოდი ვინ ვარ. Და აი, მივახციე იმ ნულოვან წერტილს 53 წლის ასაკში, როცა საერთოდ აღარაფერი აღარ ვიცი. Rumi და მეფე ცხოვრების ნახევარგზაზე არიან დანტესავით. Ისინი ცხოვრების საზრისის გარკვევას ცდილობენ. Ამისთვის ჯოჯოხეთში ჩადიან, რომ გაიგონ რა არის სამოთხე. Ღმერთი აფეთქებას ნიშნავს, წმინდა აფეთქებას. საიდანაც დაიწყო ეს ყველაფერი. Деда чемс, როგორც გადმოცემით ვიცი, ერთი ცრემლიც არ გადმოვარდნია, როცა ექიმები ეგრეთ წოდებული მასშებით მექაჩებოდნენ. Მე კი წინააღმდეგობას ვუწევდი. Ეს იმ ისტორიულ წელს მოხდა, როცა ადამიანი პირველად აღმოჩნდა კოსმოსში და იური გაგარინმა ამცნო სამყაროს მეფე ირაკლის დაბადება. Продолжаю полет.
Irakli, საქართველოს რესპუბლიკის პირველი პირის, კანდიდ ჩარგვიანის ოჯახში დაიბადა. Ეს ერთგვარი პასუხისმგებლობაც იყო და გამოწვევაც. Ამ გამოწვევას მან ლიტერატურა და მუსიკა დაუპირისპირა. Თინეიჯერი ირაკლი ნობელის პრემიაზე ფიქრობდა. Ალბათ 13 წელიც ვიქნებოდი. Მთელი სერიოზულობით ვიდექი ხოლმე ორკესტრთან და სამადლობელ სიტყვას ვამბობდი. Რაც თავარია არ არსებულ ინგლისურ ენაზე, რომელიც მაშინ თითქმის არ ვიცოდი. Მოკლედ, მთელი სერიოზულობით ვიკეტებოდი ოთახში და ამ სიტყვას ვამზადებდი. Მშობლებს კი ეგონათ, რომ ონანიზმით ვიყავი დაკავებული. Წარმოგიდგენია, მე ახალგაზრდა ნობელიანტი, მადლობას მუხტიდი საზოგადოებას. Ბებია ჩემი კი გასაღების ჭუჭრუტანიდან მითვალთვალებდა და უხამს ჭორებს მივრცელებდა. Ეს ბიჭი Who is this boy? Who is this guy, man? Is that guy me? Agar tu gida, e talamaz, tanjpian, tanirakla, chalpian, gara lena. სამოციანებიდან 80-იანების დასაწყისში დაბადებულ თაობას ეგრეთ წოდებულ X თაობას ეძახიან. Თაობა, რომლისთვისაც პიროვნული თავისუფლება და ადამიანის უფლებები ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფასეულობა იყო. Თაობა, რომელმაც გადაწყვიტა სამყაროს უსამართლობა შეეცვალა. Შვიდი ცურვა თუ დინების საწინააღმდეგო ცურვა ეს არჩევანი წყალთან პირისპირ დარჩენისას ჯერ კიდევ ბავშვობაში ჩნდება შვიდი ცურვის პერსონაჟი ცირეწლოვანი რუმი ცხოვრებისეულ გრავიტაციის კანონს აღმოაჩენს ის მიცურავდა რუმიმ პირველად შეძლო დედამისის გარეშე წყალზე გაჩერება სიხარულისგან იყვირა მაგრამ კვლავ წყალი გადასცა ის ხერით ქვის შენ ნაპირს შეეჭირა. Მერე ფეხზე წამოდგა და შვებით ამოისუნთქა. ზღვის თემა კიდევ გამოჩნდება რომანში, რაც ბავშვობის უზრუნველი ხანის დასასრულის დასაწყისზე მიგვანიშნებს. Ზაფხულის ერთ დღეს ზღვის სანაპიროზე სამი მეგობარი. Irakli Kostava, Gega Kobakhidze და Irakli Charguyani საბჭოთა კავშირიდან გაქცევაზე საუბრობდნენ. Ოსტე, მერაბარომზის იმ ციმბირში ამდენი ხანი, შენ კი ეს აზიური პლანი გიდევს ჯიბეში. Არაწევინებ ხოლმე იმ კაცს. Ერთი ორჯერ მოვაწევინე, მაგრამ არებას. Ეს პლანი როგორ არ მოეწონა? Კითხე, დაგიტოვოთ, გოდა, არ მინდა. Აბა რასაკეთებ? Штайнерს კითხო. მოუწევლა შტაინერი პერმაცა იკითხა. ბიბლიასაც კითხულობს. ბიბლია კიდევ შეიძლება. Მოკლედ მაგარი мама ყავს ძმაო, მაგრამ აქედან მაინც უნდა დავითესო, თორემ ჯერ მაგას ამოალყებენ ციხეში და მერე ჩვენ. რითი დაიტესები გეგაჯა? Რომ გადაცურო? Იმ ტიპმა ხომ გადაცურა, ზვია დაამბობდა. Მერე 15 წლით ჩასვესო. Რა ერქვა? Აღარ მახსოვს. Ჩემი ცხოვრების ეს პერიოდი იმიტომ ამოხდა პირველი ამ თავში, რომ სწორედ იმ თბილი და აფხაზურად მოლივლივე ტალღების გასწვრივ ვიწექით სამი მეოცნებე 20 წლის მეგობარი. Და ერთი წამითაც ვერ წარმოვიდგენდით, რომ ერთ-ერთ ჩვენგანს თვითმფრინავის გატაცების გამო დახვრეტდნენ. მეორე შალის კაშნეზე ჩამოიხრჩობდა თავს. მესამე კი, ანუ მე, 42 წლის ასაკში უკვე მესამედ გარდაიცვლებოდი. Და ისევ დაუბრუნდებოდი უკვე. Და ალბათ მხოლოდ იმიტომ, რომ ეს მართალი წიგნი დამეწერა თქვენთვის. Მე ყოველთვის იგვიდგები, სადაც ახლა ვდგავარ და ბოლოს იქ დავწვები. Უბრალოდ წამოვწვები და გადავიხურავ ბალახიან მიწას. Სულ ეს არის და ეს.
1983 წლის 18 ნოემბერს სუკის ყოფილი უფროსის ანდროპოვის ხანის საბჭოთა კავშირში რამდენიმე ქართველი ახალგაზრდა თვითფრინავის გატაცებას და საზღვარგარეთ გაქცევას შეეცდება. მათ შორისაა ირაკლი ჩარკვიანის ბავშვობის მეგობარი გეგა კობახიძე. ბიჭებს 1984 წლის 3 ოქტომბერს დახვრეტენ. Да, მე ვერც ბრავიც, ვერც ბოდიშ ვიტყვი, ვერ ვიტყვი, არ მაქვს მე ამის უფლება. ძალიან დიდხანს დანამდვილებით არავინ იცოდა, მართლა დახვრიტოს თუ გააცინპირეს ისინი. ეს მოვლენა ყველაზე მტკივნეულ იარად დააჩნდება ირაკლი ჩარკვიანის შემდგომ ცხოვრებას. წლების შემდეგ თავის რომანში დაწერს. მისი გაფრენა ის ერთადერთი საიდუმლო იყო, რომელიც გეგამ არ გამიმხილა. და დღემდე ვერ ხვდები რატომ. ერთადერთი, რითიც იმ საღამოს მიმანიშნა, რომ გაფრენას აპირებდა ამერიკული სიგარეტის პოლოფი იყო, რომელიც გამომშვიდობების დროს გამომიწოდა და ხმამაღლა ბითხრა. Turkish blend. მე სიგარეტი ჩვეულებრივად გამოვართვი და ყურადღება არ მიმიქცევი იმისთვის, თუ რატომ გამომიწოდა თავისი პოლოფი. როცა მეჩები ბალბორო ხელში მეჭი. რატომ მოუნდა, რომ მისი კოლოფიდან ამომეღო სიგარეტი და მომეწია? რატომ წარმოთქვა ასე მრავალმნიშვნელოვანი სიტყვა თექიში? უფრო უახლოვდები საკუთარ თავს, მით უფრო უახლოვდები სიკვდილს. ალბათ ესაა თაობა X-ის ბედის წერაც და ტრაგედიაც, რაც მშვიდი ცურვის თითოეულ სტრიქონში იგრძნობა. შენ კი მსოფლიო სიყვარული დარჩი გართული და აღარაფერს გეუბნება ჩემი ქართული. ირაკლიმ საბჭოთა პათეტიკას რეაქტიული პოეზია დაუპირისპირა. 1990-იან წლებში განსხვავებული ლექსების კითხვა დაიწყო. ხვალ თბილისში მოსალოდნელია ცვალებადი გადებილება დილით 40. ანარქიული ეგოცენტრიზმის პარტია და საქველმოქმედო საზოგადოება მარლბორო ატარებს სანქციონირებულ მიტინგს რუსთაველის ესკალატორზე. უილიამ ელიოტ მრგვალის კომერციული ასოციაცია წმინდა აცხადებს კონკურს წლის საუკეთესო სისასტიკეზე. ქართული ჩაი სურნელოვანი და საამოსასმელია. სულიერ ერთიანობას ჰქვია საქართველო და არა მხოლოდ იმ დაქუცმაცებულ ტერიტორიას, რომელსაც ვიცავთ და ვცდილობთ გავაერთიანოთ. მთავარია ერთად ვიყოთ, არ დავკარგოთ ერთმანეთი და ჩვენი უჩინარი სიყვარული, რომელსაც ჭეშმარიტი საქართველო ჰქვია. მთელ იმ დროინდელ ყალბ პათეტიკას ირაკლი სხვადასხვა ხერხით, მათ შორის ეპატაჟითაც უპირისპირდებოდა. მაგრამ ყოველთვის, როდესაც ირაკლი ამ ციკლში საქართველოს ახსენებს, ის არასდროსაა ირონიული. და ეს უფრო რწმენა და ტკივილია. ირაკლის მეტაფორები, მშვიდი ცურვა და ქაღალდის გემი სწორედ იმ სისტემიდან, მოჯადოებული წრიდან გაღწევას გულისხმობს, რასაც პოსტსაბჭოთა სივრცე ქვია. ცურვა მხოლოდ მაშინ შეიძლება იყოს მშვიდი, როდესაც გაღმანა პირს ხედავ. ქაღალდის გემი ერთსა და იმავე დროს თავგან წირვაზე მინიშნებაცაა და სიმყიფესაც აღნიშნავს. გოგო აფხაზეთია და ფიჩი ოსეთი. ანა ჩალილი ხმარაგი ახავს. ზალოგო მენკვეს. გააფრენა მე მგონი უკვე რაღაც ნიადაგზეა გაფრენილი ამ ძახს რაგაროთში ჩემზე გადმოვიდა უკვე რა დაუშავე არ ვიცი წადი აქედან ძაღლო ქთხო გემუძარები ცოტა მუშაობ რაღაც
ეს უკვე რაზე გამოიყვანე აღარ ვიცი, უნდა ყველაფერი ქნასახში. ეგენი რა. მე კავკაზე გამოსებული ვარ, როგორც ყოველთვის, მე და კავკა ნაჩუბრები. არა კავკა, ნაჩუბრები ვარ, ესე ვინც ძალიან გიცავს ის ბერც, რომ უნდა იცოდე რა. არ ვარ უნდა თქვა საერთოდ დაცვაზე რა. გაზე დიდებული ვარ, დაფიქრდი ხო მაგის ყეფა რა პონტიაზე ხარ ამ ძაღლეს მე ხო ვღერია რა აი ყეფს რა ქავში მაგის ეგეც ის არის რა ვოკალისტია ხო ნუ ეგეც მუსიკა ხო ქავში რა ეს ყეფა ესეთ პონჩი უნდა მიიღო რომ ბრაზდებოდა რაღაც უბრალოდ ვღერეს რა შოუებს აწყობს რა კონცერტებს და რაღაც უბრალოდ მეფობა ისევე გარდაუვალია როგორც მონობა ჩვენ ისინი ვართ, რასაც ვთამაშობთ. მე გავხდი მეფე ერთ თვილ საღამოს, როცა არ თოვდა, არ წვიმდა. უბრალოდ ზამთრისთვის უშუალოდ თბილი დღე იყო. და მეტი არაფერი. რომანში, მაშინ როცა მეფე ხელახლა იბადება, რუმი დიდი დილემის წინაშე დგას. განგება მას ადამიანების დახოცვა და ისტორიაში ამ გზით შესვლა დააგისრა. ის თავისი ლეპტოპით სავარძელში ზის და ყოველი წამი გარდაუვალ დასასრულთან აახლოვებს. და მაშინ, როდესაც რუმი მსაბედისწერო ნაბიჯი უნდა გადადგას, მის წინ გაჩნდება უჩვეულო სილამაზის ბავშვი, რომელიც როგორც ირკვევა, ოდესღაც რუმის მასწავლებლის, შალმ სალდინის ინკარნაციაა. აღებული რუმი ღილაკის დასაჭერად ემზადებოდა. მას ქორეოგრაფიული ანსამბლის ერთ-ერთი მოცეკვავე გოგონა მიუახლოვდა. რუმი საკუთარი სიკვდილის ყველანაირ ვერსიას წარმოიდგინა ხოლმე, როცა აფეთქების მომენტზე ფიქრობდა. მაგრამ თუ ბოლო წუთებში მის გვერდით ბავშვი აღმოჩნდებოდა და თან შესახედავად ძალიან ლამაზი, ამას ვერ დაუშვებდა. მის გამოჩენასთან ერთად მან ფატიმა და თავისი ორი წლის გოგონა დაინახა, რომლებიც ტელევიზორთან იცხოვრდნენ. ტერაქტს გადაიფიქრებს. ის 90 წლამდე იცხოვრებს და დაბადება კტომის ახალ წრეზე იმოგზაურებს. ახლა უკვე მეფის შვილად გარდაქმნა. ახალი სამყაროც აღარის დროს იქნება ისეთი, როგორიც ადრე. ირაკლი ცხოვრების იმისგან განსხვავებული გზა აირჩია, რასაც მის ადგილას სხვა გააკეთებდა. ალბათ უფრო ლოგიკური იყო მის ოჯახში დაბადებულ ადამიანს მშვიდი ცხოვრებით ეცხოვრა და საკუთარ კარიერულ წინსვლაზე ეფიქრა. მაგრამ ბედისწერა მას ახალი ეპოქის შესაქმნელად ამზადებდა. ის უნდა ყოფილიყო პოეტი, რომელიც ხალხს ძველი სამყაროს, საბჭოური ესთეტიკის დასასრულს ამცნობდა. ამასთანავე იმასაც ეტყოდა, რომ იმ ფასეულობებს და მორალსაც საფუძველი ჰქონდა გამოცვლილი, რომლითაც ამდენი ხანი სულდგმულობდა დღეს უკვე აღარ არსებული გამოგონილი ქვეყანა, საბჭოთა კავშირი. და რომლის აბსურდულობაზე მინიშნებაც იყო მისი დადაისტური იავნანა. რომანის ბოლოს თითქოს წრე იკვრება, როდესაც ისევ შემოდის ერთგვარი კამეო პერსონაჟი, ძაღლი, რომელსაც რომანის დასაწყისშიც ხვდებით. მას
Bulgakovis Ostati da Margaritashi Anushkas mzgavsat epizoduri, magram tsalian mishnelovani roli aqs. Romanis dasatsqishi Rumisa da mas shoris telepatiuri dialogi imartheba da is sva ganzomilebashi patronis gadasaqvanad mosul angelozebs aprtkhobs. Romanis boluski, rodesats Rumi 99 tslisa, misi tsitelbezuiani megobari ukve mekhutet aris klonirebuli. Amjerat mas ukve laparakis unarits aqs. Rumis kulave tskhadebian angelozebat ktseuli Fatimas da Shamsaldinis sulebi. Amjerat zagli khels agar ushlis mat, radgan Rumis tavis bolo inkarnatsiashi sitsotskhle obezrda. Zaghs chamkrali sigaret pirshi chaezina da Rumi mikhvda, rom ert gulmetskhovelma es shegnevulat gaaketa. Rata ori angelozistvis diskomforti agar sheekna. Erti shekhetvit araperi utsnauri ar khdeboda. 97 წლის პოეტი ტოვებდა თავის მშვიდ სამფლობელოს, სადაც 47 წლის მანძილზე ცხოვრობდა და იმ დასკვნამდე მივიდა, რომ გმირობის ყველაზე ამაღელვებელი ფორმა გმირობის არჩადენა და მეტი არაფერი.